ევროპისა და მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი, ოლიმპიური ჩემპიონის წინააღმდეგ. მართლაც ძალიან დიდი სიამაყის გრძნობაა, როცა ორი ასეთი ქართველი სპორტსმენი დგას ტატამიზე და იბრძვიან ოქროს მედლისთვის. თავიდანვე თითქოს აქტიურად იწყებდა ბექაური. როგორც ჩვევი, აი ესე ორი მეტრიდან ჩავლება. აი ესე კარგად გადაავლო. თუმცა მიცა მე საშუალება ჩავლების. შევიდნენ ახლო კონტაქტში. რაც კარგია, სანახაობას უფრო შეძენს, რა თქმა უნდა, და არავითარი დაზვერვითი ბრძოლა არ იქნება. ეხლა აქ ბექაურის დაწყებული მოძრაობა იყო აქედან გამომდინარე, შეფასების გარეშე. ხდება. აბა, რას უკვე იგივეს უკეთებდა, რასაც რაც იყო მსოფლიო ჩემპიონატზე. გასაგებია, გასაგებია. აი, უნდოდა ერთგვარი რევანში აეღო, სხვა შორის თვითონაც აკეთებს, არა ისე როგორც თქვა მსოფლიოზე გააკეთა ლუკამ, მაგრამ თვითონაც აკეთებს. აი დღეს სორეთი ბრიტანელს რომ მოუგო, აი მსგავსი მოძრაობა იყო. იოკო ვაკარე ქვია, რომელსაც უბრალოდ ქვია სახელმძღვანელოში და არავინ არ აკეთებს, აი მარტო ჩვენი ბიჭები და აი ეს ორი მაისურაძე მოიფიქრა და გააკეთა სოფლიოს და მოიგო კიდეც. ხო, მანამდე გაუკეთა დევიც 2019 წელს ჯერ კიდევ მე მგონი, ან 2020 წელს ერთ-ერთ ტურნირზე მედლისთვის იყო. ეს 81-ში. კი ბატონო, და იმის მერე არავის არ გაუკეთებია კიდე და აი სოფლიოზე გაუკეთა. და ხა სულად ამას უპირებდა ბექაური გამეორებაზე, როგორც გამოჩნდა. ნახ შიდოები შეიძლება გამაჩო ჩამოურიგოს, იმიტომ რომ თითქოს ხოლო ჩავლები თითქმენ და სხვა არაფერი. აი ორივეს თითო-თითო შიდო. რა თქმა უნდა, არც ერთ ჯუდოის სეკუნდანტი არ ხავს. ორივეს ლაშა გუჯაჯიანია და გადაწყვეტენ დანარჩენი ერთმანეთში მართლა ძალიან ბევრი რამ დევს ახლა სასწორზე. ეს არის პარიზის ოლიმპიადა, პარიზის ოლიმპიადის საგზური. რა თქმა უნდა, კიდევ არის წინ, მაგრამ ერთ-ერთი შემადგენელია იმ საგზურის. სოფლიოს ფინალის მოგება და ახლა მასტერსის მოგება, სადაც საუკეთესო ჯუდოისტები არიან, ძალიან დიდ ნაბიჯს ნიშნავს და ბექაურისთვის მნიშვნელოვანია ამ შეხვედრის მოგება, რათა გაათანაბროს, ასე რომ ვთქვა. რა თქმა უნდა, აი საკმაოდ აქტიურობენ ჯუდოისტები. თან ერთმანეთის აუკარგი, როგორ კარგად იციან, ეხა კარგად მოგვეხსენება. აბა, აბა, რისკავენ ახლა, როგორც ერთი ასევე მეორე რისკავს. ნუ დარბაზის როგორი გაყოსულია, ხედავთ, ძალიან გვესია მონა აი გუშინენში. რა კარგი მომენტი იყო, როცა ტერაშვილი ჩავდა თუაშვილი და ეჭიდნენ, ჩამოართვეს ხელი ერთმანეს და შიდოები მიცა მერე საჯმა და დაიწყო მაყურებელმა აი შტვენა. შტვენა, ხო, გამაყრუებელი შტვენა და იძულებული გახდნენ რომ მოეხსნათ ორივესთვის, აი გამოჩნდა. რეალურად არბიტრს თუ გიორგი ათაბეგაშვილი. ცუდად არ უმოქმედია, იმიტომ ეს წესებში წერია რომ ასე უნდა იყოს, მაგრამ საბოლოო თუცა იმითიც არაფერი დაშავდა ხელი ჩამოართვეს, მაგრამ ესეც აღვნიშნოთ რომ საკმაოდ კარგი ამბავი იყოს, პრეცედენტი, რაც მოხდა. კი, და მერეც კარგად დაშორდნენ, მიუხედავად იმისა იქ ორივე ხა მე შეხვედრას მოგვაჟებული ვერ გამოვა. დიდი პატარა ნახოთ ჯერ რა მოხდება. აბა, როგორ შეკრულები არიან, აი ვერც ერთი ვერ რისკავს, აი საბოლოო გარისკვა მაინც საათული. იმიტომ რომ ერთმანეთის ალბათ ყველაფერი იციან, ერთმანეთის წინააღმდეგ ბევრჯერ ეს სპარინგი ქონიათ და ვაგო შენ ხო კარგად იცი, მაშინ ნუ ერთ ზონაში არიყვნენ ხოლმე, მაგრამ ნუ 20-20-დან მოდიან ჯერ კიდე 23 წელია, ხო, 20-20 შეიკრიბა ქეხიშვილის პროექტი იყო, ხო, 2016 წელს. ნუ წარმოიდგინე რამდენი წელია და ორი შიდო აქ ხა უკვე ბექაურს კამაჩობ ესე გადაწყვიტა. აქ უკვე ფრთხილად უნდა იყოს ოლიმპიური ჩემპიონი. როგორ ისე შეიძლება გარისკვაც მოუწიოს რაღაც მომენტში ლაშას? ხო, როგორი სამაყოა, როგორი რო აი ორი როგორი ძიბდოისტი გყავს, ხა არაფერს, აი არაფერს აღარ უნდა, არაფერს აღარ უნდა ყურადღების გამოხილება, როცა ორი ესე ქართული დროშა არის აი ამ პრესტიჟული წონის ფინალში. აბა, ნახოთ აქ, გადაავლო. ეხლა წარმოიდგინე, ვაკო, სხვას რომ იცეს, სხვამ რომ იცეს, აი ესე გადავლების საშუალება ბექაურს რა დღე დაადგება, ხო, 10-დან 9 დაგდებულია, მაგრამ ნუ იმდენად კიდე იცის როგორ სამოხეთ ერთმანეთი იციან. კი, კი, ბატონო. პლუს გარისკვაც ეხლა ნუ არეგების არანაირად და კიდევ ვიმეორებ, აი ლუკას აქვს ეს ძალიან კარგი ფისება, რომ აი არ მინახავს თითქმის რომ გაერისკოს, შეიძლება რაღაცა ბოლო წამებზე აგერდეს. კიდევ ერთი შიდომისა აქ უკვე მაისურაძესაც და გათანაბრდა, გათანაბრდა შიდოებით ანგარიში.
ნახოთ ახლა უკვე ინუ პრომეც მოინდომებს ამაზეა დამოკიდებული რომელი გარისკავს ორივე რისკავს რეალურად ოხო რა ფეხები რა წელი რა ჯანი აქვს ეხა რო აი კიდევ ვიძახე აი შევლება მიეცი ბექაურს აბა სხვა ძიმდოისმა მიცეს ხარ ჩაჩეხვაზე მიდიოდა თვითონ დღეს ალექს დავითაშვილი უნდა ყოლოდა მისი ფრაზა TikTok-ზე ტრენდად იქცა რა წელი აქვს ამასო ხო და აი როგორც მაშინ გვახსოვს 90-ის ფინალამდე მოვიყვანე მე ეს ხალხიო და ფინალში მე ვერ ვიქნები ფინალში მე ვერ ვიქნებიო კი ბატონო ამა წავიდა golden score-ი დაინიშნა 2-2 შიდო ხო არცერც ხო არა ეხა ისე არ ქნა რომ კამაჩო ამას არიზამს მაგრამ ის არ უკარნახონ რომ როგორც მომხდარა აი ხო ხო რა მომენტი იყო ხო კარგი ანუ ამის თქმა მინდოდა რომ ეხა ორივე რომ დადგეს სტატიკაში შეიძლება მედალი ოქროს მედალი საერთოდ ასეთი რაღაც მომხდარა იაპონელებს მომხდარა და ანუ ეს სამი საშუალება არ უნდა მივცეთ ეხა არბიტრებს და აი ესე ჭიდაობა თუ წავა ვერც იფიქრებენ ამაზე ასე რომ უნდა იბრძოლონ აი ესე უნდა იაქტიურონ ერთმას და მეორემაც. აი ესე ჩეკრულზე, ნუ ნებისმიერ შეხვედრაში უკვე რაღაცა ხდება ხოლმე. მithumetes ესენი თუ დგანან დადამზე, მაგრამ ნუ აქ კიდევ ვიძახი. ერთმანეთი იციან, ნუ ერთად გაიზარდნენ ფაქტიურად ეს ორი ჩვენი სამაყობიჭი. ეს ქართული შეძახილები ლაშა ბექაურსაც ესმის მაისურაძის კომაგებ უფრო მეტნი არიან დარბაში ხო ნუ ტრადიციულად მას ბევრი დაბა კი აქ ნახოთ კარგი ცდელობა იყო ბექაურმა სადა წამოღება ხო გარე ფეხსილობდა ეხა მიუხვდა მაისურაძე ნახოთ ეხა მაგ შეიძლება აქტიურობამ გადაწყვიტოს სამშეხვედრის ბედი დიდი ალბათობით შეიძლება ის ვარაუდიც. ოხ, როგორ ნერვიულობს ყველა რა თქმა უნდა. დღეს ფათაშორის განათებული და შუკი ჩაქრა. აბა რამდენ ხანს კი ნაღამ ჩაიშალა, მე ხუმრობდი. აი, აქ კიდევ ერთხელ გადაავლო ბექაურმა. აბა. კრულები არიან, რომელი გადაზალავს ამაზეა. ახე როგორი ჩავლება აი აი ბექაური ეხლა ხაბაროს უკეთებდა ეხლა ბექაური უკვე კარგად დაიცვა მაისურაძემ თავი კი ისეც იქიდან გამომდინარე რომ ერთმანეთი ძალიან კარგად იციან ეხლა შეიკრავს მოიცეს რიგებს ბექაური კი მანოს ორი აქტიური ეპიზოდი ჰქონდა დიდხანს ალბათ არ გააგზელებინებენ შეხვედრას კი ბატონო ისეთი შეხვედრაა მაგრამ აქ ოლიმპიადაზე მაინც შეიძლება აი აძლევენ შიდა სერიალის აღნიშნობა ორი აქტიური შეხვედრა და შეუფასეს გათანაბდა 2-2-ა მათ შორის ანგარიში აი ესე 2-2 ლაშა ბექაური ხდება კი ბატონო უდაპეშტის მასტერსის გამარჯვებული და აბა ახლა თამა შეიძლებოდეს ორი კაცის საყვარელი ოლიმპიადა. აბა შეიძლებოდეს რა მოხდეს. არ ვიცი, აი ეს არის უკვე ხო, ისტორია იწერება, კიდევ ერთი ფურცელია აი ამ ჩვენთვის ლამაზი ისტორია. ხო, კიდევ ერთი ფინალი, იმიტომ რომ ოლიმპიადაზე წამსვლელის ვინაობა უნდა გაირკვეს და. კი ბატონო. ლაშა ბექაური უდაპეშტის მასტერსის გამარჯვებული. ამ შეხვედრით ესე არ გაირკვევა და მანამდე არის კიდე ერთელია. ტრადიციულად გიორგი ჭანიშვილმა ქართული ჰანგები აჟღერა ხორუმი ოქროვერცხლი საქართველოს ჯუდოისტთან ნაკრებს და კიდევ ერთხელ არ ვიცი პატივისცემა 20-20 შემქმნელებს იმისთვის რომ ორი ასეთი ტოპ კლასის ჯუდოისტი გვაჩუქა და კი ბატონო აი ესეთი ძმაკაცები და მეგობრებია ძალიან რთულია ხოლმე გილოცავთ ეხლა გილოცავთ რა თავშივე ვიცოდით რომ ოქროვერცხლი შეგვეკნებოდა და ამას გილოცავთ სწორედ დანარჩენი ეხლა ვიღაცა შეიძლება მეტი სიმპათია ერთისკენ გქონდეს მეორესკენ მაგრამ ორივე ესეთი კარგები არიან არ ვიცი აი რანაირად უნდა გაიყოს ეს სიმპათია არავითარ შემთხვევაში რანაირად უნდა მოხდეს როცა ორი ასეთი უმაღლესი დონის ჯუდოისტი ყავს ვერავისკენ თუ თქვა ახლობელი და ნათესავი არ ხარ ანუ გარეშე პირები როგორც ჩვენ ვართ მაგრამ ამ ბავშვი უნდა იყო ვაკო და აი ხო არის ბავშვებს აქვთ რაღაცა თავისი კუმირი ყავთ და ნუ ამ შემთხვევაში რა ზია ხელები აგვიწევია
ერთი რა ფაქტია, რომ ნუ აი მართლა ბედნიერებაა, რომ აი ესეთი ორი მებრძოლი ხავს და ესეთი ორი კარგი ქართველი ხავს.